Şəgic liyan imğər var, o mənim əsim imğər aç, mən imğər vandəl istəm reis. Şəvəc təbi. Ne diyəm? Din bir daha öldü. Şən? Reis, qalas, ayım, mən bu, çoğa çoğuş mən çoğuş, mən var, ama hansı arqa o qadın yerdə bir də arğın qeyrib, şən qədən qoğuz. Nisə, rəq uyan. Robi qoxiyayınca, sonra sağvar elə də izətikaciya. Ყველა ტიპის ადამიანს მოსწონს რა, ანუ დადებით სიმპათიებს აღარ და ჩემი აზრით მისი ხასიათი სამთვისების გამო არა, რა ძემო თქვით, რომ ავალია და ისეთი არა, აი რასაც ფიქრობს, ის მოაქვს ჯიგრულა და კი, და თავის სიმღერებში ყოველთვის აი ხასიათი არა, არა, ისეთი რა პოზები რო ჩემი ფანები ფანები საინტერესო მასაც რა და უცილებლად იტყვის გაწემაში დარწმუნებული ვარ. დავიწყოთ. დავიწყოთ. Ცნობები სტერეოპედიიდან. რობი კუხიანიძე, აუტსაიდერი. მისი კოლეგა ალტერნატივშიკებისგან განსხვავებით არ არის მარიხუანას ლეგალიზაციის მომხრე. მისი ძირითადი პროფესიიდან გამომდინარე, სულ ცოტა უკლდა დათო დოიაშვილობამდე ან ავთოვარსიმაშვილობამდე. მას პატივს სცემს ყველა, ტანკებიც და თამადებიც, ალბათ იმიტომ, რომ უბრალოდ ჯიგარია. გამარჯობა რობი, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენს გადაცემაში. გიხარეთ, გეხუტუნეთ. კარგი, პირდაპირ გადავიდეთ კითხვებზე. მაინტერესებს პანკროკისთვის ასაკი არსებობს? პანკი როგორც მენტალიტეტი თუ რამე, მე ცხოვრებაში როგორც პანკს პანკზე რო ვთქვათ, აი მე მაგალითად არ ვაღიარებ მიმართულებებს, დოგმებს, რაღაც რაღაცებს. Ეს არის მუსიკოსების საქმე, აი თქვა გოთური მუსიკა, აი კიდე ხო არსებობს რა, hard rock-ი რაღაც რაღაცები, და კიდე მაგი არის, აი როგორც დედამიწა რო წარმოვიდგინოთ ახლა ამ წუთას ჩვენ, ყველა სახელმწიფოს თავისი ადგილი აქვს, თავისი შეხედულება აქვს, ყველაფერი რაღაც რაღაცნაირად ხდება რა. პანკი არავის არ ყოფილვარ. მე ამას მიგზელავენ თავისი მე ვიღაცამ პატრონობს იმაში, რომ მუსიკალურად როგორ ვილაპარაკო, უნდა შეუთანხმდე ვიღაცას რაღაცაში. მე პანკი არავის არ ყოფილვარ. და არც აკაპრალებენ ამას. არა, ვერ დამაბრალებენ, ვერაც თუ ახლოს ადამიანი გამიცნობს მე, უბრალოდ ჩემში შემოვა, ა მომცემს უფლებას ადამიანთან დავდგე. პანკი ეს არის ერთ-ერთი დროის მომენტი არის, როცა ეს არის. აი პირველი პანკ ჯგუფი ითვლება ოფიციალურად Sex Pistols-ზე. ეს იყო პატარა გაქცეული მოვლენა, ხოჭოების ალტერნატივა იყო ბიტლზები თუ რა ქვია. ქართულად დაასახელე, იმიტომ რომ აი მაგ სიტყვას ვერ მომდით. შუაში იდგა კიდე ყველაზე მაშვალი, ანუ მედიატორი Rolling Stones-ზე ასეთი. ახლა მოდი გავარჩიოთ რომელი იყვნენ მაქედა პანკები იყვნენ Sex Pistols-ზე, მაგრამ უამრავი მე უფრო ალტერნატიული მუსიკის ფორმის მომხრე ვარ. ადამიანს მაგალითად ბორისონი არ იყო პანკი. კიდე კურტ კობეინი არ იყო პანკი. კიდე არის ქართული ალტერნატივა, ხოდა მამაღალი ნათქვამი ხო არა, ხო ანუ ხო არ შეხერს. ხავს ბევრი კარგი ალტერნატივში კი? საქართველოს? რა თქმა უნდა. Ogun qovel sakartvelos qoveltsis qov tsarsulshi. Da. Ha, ne gemitsebi, ekha musikas mo tavi davonebot, qavda chveni tsizi adamianebi, romelsats me ae magalitat 90-iani tsqlis qoles khoa. Ara, ara, me upro adre, me saukunebs iket var akhla gavardnili. Alternativ shikes. Musika sakartveloshi qov qov ae magalitat amasinebs ragats simgera tsamomts da
იმიტომ რომ 80-70-იან წლებში რობერტ ბარძიმაშვილის სიმღერა ამომიტი რობერტ ბარძიმაშვილმა იმღერა. იმას ყავს თავის პოეზიის შექმნელი რაღაც რაღაცები. და რო ერთ-ერთ შოუ იმას ტელესერიალმა წაიღო მაქსიმუმი. და ძალიან ცნობილი. მე თვითონ არ ვიცოდი, მეთქი ყველას გამორჩა და ჩემთვის წავიმღერე, მე არაფერი არ მიქნია და გახდა პოპულარული. იმიტომ რომ ისაა დაწერილი წლების იქეთა და როგორც ასეთ ხა პანკი რობერტე კუხიანიძე თუ მათხოვებს საყურეს თუ არა მეყური არ ამავს გახრეტილი ეს სიმღერა თავის რიტუალები აქვს თავის აქსესუარი აქვს რაღაცები ჭირდება რა ესე ჯგუფი გამავალი მდგომარეობა მოგწონთ ვინც ფერი არა გამავალი მდგომარეობა თუ ქვია უეულე მე აუცაიდერია მე აუცაიდერელი ვარ ჰერმა ჰესელი ვარ ჩემი კონსტიტუცია დაწერა ჩემი პირადი აუცაიდერის პირადი კონსტიტუცია დაწერა ჰერმა ჰესემ ტრამალის გელში რაღაც ერთი არის 30 გვერდი სადაც მივხვდი რომ არის ბიურგერული ცხოვრება არის კიდე ცხოვრება დანარჩენს ვისაც უყვარს ეგ არის იგივე ალტერნატიული შეხედულება ცხოვრების მიმართ აი რამდენად ახლა დიდ პრეტენზიულად არ ვიტყვი მაგრამ აუც თითეული აუცაიდერი აუცაიდერელი აღიარებს შეძლების და ჭეშმარიტება პიროვნებაში არ დევს ჭეშმარიტება მისაღწევი არის პიროვნების ასაშენებლად როგორც ახლა შენდება ჯერ იგი აღვაშენო თუ თავსახური თუ რა ქვია იმას კრიშა თუ რა კრიშა კაცოდ მეკონტეა ჭერს ვერ დაადგამ თუ საფუძველი არაა და მაინტერესებს რატომ როგორ ახსნით ამას რომ რატო უყარს თანაბრად მე პირადად დაკვირვებთ ასეთი ბევრი ფაქტი შემიჩნევია აი ღიპიან პურის ჩაულებრ ქართულ ბიურგერებს და მათგან რადიკალურად განსხვავებულ ტიპებს რატო უყვართ თქვენი შემოქმედება და თქვენი ტიპაჟი რა მე დაკვირვები ვარ ამას პირადად და ძალიან გამკვირვებია კიდეც პრინციპში მე პროფესიით ვარ მასიურ ორგანიზებათა რეჟისორი მასიურ ორგანიზებათა ამერი სპეციალობა არსებობდა დღესაც არსებობს შეიძლება რაღაც სახე იგი სიტყვის ეს არის ყველაზე საშნელი პროფესია ეს არის ადამიანი რომელსაც აქვს მასებთან ურთიერთობა აუცილებელი პროპაგანდისტი არა პროპაგანდას ქმნის ქმნის ეს არის რაფერი პროფესია მე მაინც იმ პერიოდში მომიწია ცხოვრება როცა მასიურ ორგანიზებებში იყო თეატრალში უნდა ჩამემბარდებიო და ყველაზე რაფერი ცე ყველაზე ჩამშვები ო უნდა მიგეღო ინფორმაცია იმ ხელაზე უნდა დაკვირდა და ამ დროს უნდა აი რაფერი უნარი უნდა ქონოდა ეცი დააკვირდე მოусმინო მიიღო და დააბრუნო. ეს არის მასებთან ურთიერთობა. და ვისწავლე და მივხვდი რომ საშნელება შეიძლება ჩამედინა. არ დაგაქვენ. პარადები უნდა გამეკეთებია. ანუ მიტინგები უნდა გამეკეთებია. უნდა ყოფილიყავი ეპიცენტრში მართლა მომიწია მე ვარდების რევოლუციაში და ცუნაცი. ეგ უნდა დაგვეკითხა. ჩვენის მუსიკოსი. ვარ გამოგადგათ მან ეს თქვენი პროფესია ძირითადად. არა, მე გამოყენებული ვიკენი მასების მართვის უბრალოდ უკრავდი. მე ვიყავი აი მზიურში კეთდებოდა ფესტივალები რაღაცები და უძერფას ეს გულწრფელი გაკეთებულიყო მზიურის ფესტივალი. ამდენად გახსოვს და ახლა მე არ ვიცი მაგრამ სმენი იქ მაგარი ფესტივალი მე მიმიყვანდი იმის რომ იმისთვის მივდიოდი რომ აი შოუ ჩამეტარებია და მე თვითონ არ ვიცოდი რომ შოუს გაკეთება შემეძლო საქართველოს ხელა პატარა არის შოუ ბიზნესი პანკობა გოთიკობა კიდე რა ემოობა არის კიდე რაღაცები ხო ისეთი პატარა სახელმწიფოა ვისაც ვაღიარებთ იმ ბაზარზე გავა საქართველოს და ამერიკაში 9 წლის განმავლობაში ვერც ერთი ქართული ხელოვნება ვერ გააღწია. ევროპელებს არ არსებობს ევროპა ჭირდებოდეს ჩვენ საერთო დონემდე გადიან. ჩავლიან ქართველები, კულტურის სამინისტრო გააკეთეს რაღაცა ღონისძიებას და საერთოში მოაწყობს. ჩვენ ჩასულ ხართ ეს. მე მისრა ჯანდაბადუნდი ვარ. მე ამას იქ მათქმევებენ.
კომპრომისი საზოგადოების მიმართ და ჩვენ ხედავენ როგორებს იცი აი ამერებს ახლა ვიღაცა შეიძლება ба гижим гони варен дро ай русул менталитетзе вицах чё рагацები აგვახიენ აგვახიენ როცა მიცემ ახლა შენ არ გეუბნები და ხო ეს მოხდა წლების საუკუნეებში აქ ლაპარაკი არ არის ერთ წელიწადზე და ორ წელიწადზე ბესო ხედელიძესთან გაქვთ ჩატ დატარებული ერთობლივად საღამო ესო კიდე უდიდესი პროზაიკოსი და სულ ქმნის სულ გაჩერდება გაარჩერდება არაჩერებს გამჩენი აი ამ მაგას უხდება არემნ არ გამომჩეო მორა ამათ ვინც პატივსებს მე ხო პოეზიიდან და ლირიკიდან და იმიდან შორს არავარ მე უბრალოდ შედა უბედერესი ადამიანი აი სანამ გადავა იმაზე რა და შავ თეთრზე თუ თეთრ ჩავად რა ვიცი რა ფერხთან ხო ხო ხარ თუ გვემანდა ეს არის ჯინსების თაობა აჰა დედას გაგვიცებით ჯინსების თაობა ახსენეს და ირაკლი ჩარკვიანის დონის მუსიკოსი ყავს დღეს არა, ნახე ჩარკვიანი დონეზე მოდი, არ ვილაპარაკ. ირაკლი ჩარკვიანი ადამიანს, რომელსაც აი მუსიკოსი, მოდი ასე არ დავარქო. თუ ირაკლი ჩარკვიანი იყო მუსიკოსი, რაღაცა რეაქტიული კლუბი იყო ასეთი უძლიერესი ადამიანების მიერ თავის ფორმით იყო ჯანყი. ქართულად აი ირაკლი ჩარკვიანი და ინგლისურად როცა პოპ კულტურა ირაკლი ჩარკვიანზე გამახსენდა რომლისთვისაც უნდათ ეს გაიკეთებინათ მე. ანუ დაუშვათ ასეთ რაღაცა რომ 100 წლის მერე, 200 წლის მერე როცა აღარ იქნებით უკვე ამ ქვეყანაზე, მოგეცათ საშუალება რომ მოხვიდეთ ისევ და ნახოთ რომ აღმოაჩინოთ რომ აგერ საქუთაში ცენტრი არის თქვენი ძეგლი. რა რეაქცია გაექნებათ? მაგ თემაზე პირველ არხზე მომიწია რაღაცა რომ მაკითხვა დავისვოდე მე ვარ წინააღმდეგი ძეგლების. დედას გებიცე ძეგლი დროში კრეატიული ძეგლი არა არა დროში არა ძეგლია ძეგლი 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 არის რომელიც წარება შეიძლება
რომაელებს და იმ პერიოდში კონდათ ბორბლებიანი. ბორბლებზე და გადააგდნენ. ხრიან გადააგდ მე ეგ აქედან ჩამოვიდა და მოდი პირი. ჩვენს გვაქვს ეგეთ პორტატული ძეგლები გაიყვა. მე მაგაზე როცა იყო ლაბორატორი, რატომღაც ყველას გავკვირდა რომ როგორც იმაზე რომ ლეგალიზაციის მომხრე არა რაღაცებს რაღაცებს და მე არ მინდა ჩვენს მაგას კონდეთ ძეგლი და იყოს ასე ერთ პოზაში. Ирак чаргуен сак моцрауи ძეგლენ რა იყო სხვა ფაზებში რომ დაახოთ რომ იმას მეფე აწერია და ირაკი ჩარგვიან და არ არის მისი სურათიც ახლა ძეგლი რატო უნდა უყურო გაჩერებული ირაკი ჩარგვიანს რომელიც მიცნობდი როგორც ხვანცალას თქვენი სიტყვებით რომ გავიხსენოთ ერთ-ერთ ინტერვიუში გაგხსნათ თქვენი რომ თბილისშიო ქუთაისელი პანკების კონცერტი მიუღებლად მიაჩნიათ თო თქვენი აზრით რატო დღეს კიდევ არის ესეთი მიდგომა არა მაგია გარკვეული დროის ადრე სადაც შეიძლება ადრეო თქვი იმიტომ რომ აუტსაიდერებს წარმოუდგენელი ის მა აუტსაიდერი შეინახა გადაარჩინა ჩაიხუტა და უბლის დედას გაფიცები ისეთი მე მუსიკალურ სამყაროში არავის არ ვაღიარებ კონკურენტად და არავინ არ არსებობს მუსიკოსი მე მაღიაროს ყველასთან შემიძლია ვიმღერო არა არ მომღერებენ. ყველა არ მომღერებს თავისთან. ასე და ბოლოს მინდა. ფოტო ახალგაზრდა რო იყოთ ახლა. რომელ ფანებს ახლა შენს არ გინახავს რომ მე და მე მინახავს თქვენი ფანი ჩემი მეგობარი იყო ლეჩხუმში და და ვერ იწერდა თქვენ სიმღერებს და აი თუ მინდა თავიდან მოვიშორო ადამიანი და რაღაცებს მე ხელმოწერა არ მივარგო ბანკში აი თავი ვიდან ჯვარიც იყო. რა გინდა შულმოთ? მე შენი ფანი ვარ და ფანების დედაც თქო. ეს არის ახლა ფანი. აი სად უნდა მოვიკითხო? ჩენებში უნდა მიიღო აი ყველა რევოლუცია იყო ფანთა ფანთა დაყრდნობით გაკეთებული დედას გეფიცები. ეგ ფანობა ცოტა საშიში. აა იგივე არის. იცი აი კაი მაშინ თქვა და ჯოლელონი ამნარი ხო იცით? ვინ მოკლა? ფანმა აი ვიღოფერა აგის გეშია აი მე არ ვეშინია მე იქეთ არა იმხელა არავის არ დათვალეთ ცოტა ლენონები ისე ვერ გავხდები ისეთი იმხელა არ გავხდები და ვერ გავხდები ასე ხუცი პოჩი რომ ვინმე მომკლავს დავასრებ დავასრებ და მოვსპობ კი არ მომკლავ მე ჩემს ახემდე ადამიანს თავამდე ეგი არ მიყვარს თავზე რო ხელს გადამისვენებ მაგისი მაგამდე მიშვება არ მიყვარს და ახლა ძალიან შინაური უნდა იყო ჩემ მეუღლეს აქვს მაგის უფლება და ხელი მეტო არსებობს ადამიანს და ბეჭის მირთხმა ასე მთავრდება ჩახუტება და ასე მთავრდება წასვლა და ფანი ეს არის რაღაცა საშინელი ალბათ კალიგულას პერიოდში ანუ რაღაცას პერიოდში ეგა დამონება დამორჩილებო აი მაგიტო არ მიყვარს ასე ღონძება და რეჟისორი კარგი თუნდა დავამთავროთ გადაცემა ძალიან დიდი მადლობა ისე გამოვიდა ნამდვილად ხუტულეთ მადლობა არ გამიგეთ და მომეწონა რობის მოსაზრება თავის ფანებთან დაკავშირებით, როცა მივიდა და აგინა მე ვქორი პირდაპირ რაღაც მაგეთი ისტორია იყო და ბარ და ბევრი ის
საკვირია პრინციპში. გააცემამდე რო გეუბნებოდა თან რა ხუზე. ჩემ კონცერტზე იყავით და შე რო გახარებულა უთხარი კიო და რა გინდოდა. სახლი და გამო Ben de kutaysal yumor izgareşe. Ora, tarmo. İsebe tarmo utkeneliyor.